64 გარდაცვლილი ერთ დღეღამეში, უმძიმესი COVID სტატისტიკა. Სოფლიოში COVID-19-ის გავრცელებით და სიკვდილიანობით 100,000 მოსახლეზე დღეს საქართველომ პირველ ადგილზე გადაინაცვლა. Პანდემიის გავრცელებიდან დღეს ყველაზე მეტი ადამიანი შეეწირა COVID-19-ს. დღევანდელ მძიმე მონაცემებზე განცხადება არ გაუკეთებია მთავრობის არც ერთ წარმომადგენელს და არც ჯანდაცვის სამინისტროს. ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები ხელისუფლების მიერ დაშვებულ შეცდომებზე და კლინიკური სისტემის არასწორ მართვაზე საუბრობენ. Ციფრები, რომელიც საგანგაშოა. Გადარჩენის ერთადერთი გზა კი ვაქცინაციაა. Საპატრიარქო კვლავ დუმს. Სასულიერო პირების ნაწილი კი ამ დუმილს დანაშაულად მიიჩნევენ. Საგანგაშო სტატისტიკის მიუხედავად ვაქცინაციის პუნქტებში მოქალაქეების რაოდენობა არ მატულობს. იმ დროს, როცა კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვი ყოველდღიურ ანტირეკორდებს ხსნის, დღეში მხოლოდ 28,000 ადამიანი იცრება. Ეს რიცხვი კი ქვეყანაში იმუნურ ფენას კიდევ დიდხანს ვერ შექმნის. სამწუხაროდ ეს ციფრები არ დაიკლებს და ეს ტრაგიკული შემთხვევები გვექნება. ერთადერთი გამოსავალი არის ვაქცინაცია, რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩავაქროთ ეს ცეცხლი მასიური ტესტირებით. Სპეციალისტებს უარესი სცენარის მოლოდინი აქვთ. Როგორც თავად ამბობენ, ამაზრს პანდემიის მართვისას ხელისუფლების მიერ დაშვებული შეცდომები უმყარებთ. Მთავრობის გადაწყვეტილებები მათთვის ბუნდოვანი და ალოგიკურია. Თქვენ გინდათ ახლა რომ ვაქცინაციის ნები გაზარდოთ და ამ დროს ტრანსპორტი არ არის. იმ მომენტში როდესაც ჩვენთვის ყოველ წუთს აქვს მნიშვნელობა, გააკეთო ასეთ ნაბიჯი, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ უბრალოდ გაღიარე, რომ არ შეგიძლია ტრანსპორტში აკონტროლო პირბადის კეთება, ხო? Ара ასეთ რაღაც არ შეიძლება. როდესაც შენ აჩვენებ ასეთ სისუსტეს შენ მოსახლეობას, შემდეგ უკვე მოსახლეობისთვის კიდე უფრო რთული ხდება, თქვა რაღაცას დაემორჩილოს, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ სახელმწიფო სუსტია, იმიტომ რომ ვერ აკონტროლებს თქვა პირბადის კეთებას. 4 მომენტი გვაქვს, სადაც აქ ჩავარდა ძირითადი. Ეს არის დიაგნოსტიკა, რომელიც გვიან ხდება. Ეს არის ოჯახის ექიმის არაეფექტური, ეგეთ წოდებული ონლაინ კლინიკების არაეფექტური მუშაობა. Სასტრაფოს ცუდი მუშაობა იმ ხრო ვერ გადაყავს დროულად კლინიკაში ადამიანი, რომელსაც ჭირდება და დაგვიანებელი მკურნალობა კლინიკაში. COVID-ის მართვის ღარიბაშვილისეულ ტაქტიკაში, რომელიც მისი წინამორბედისაგან სრულიად განსხვავებულია, ქვეტექსტების დანახვა არ უჭირთ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ლოკდაუნი გარდაუვალია, თუმცა მართულ პარტიას ამ მრჩევლის გაღიზიანება არ სურს და მოსახლეობა ამ რეალობის წინაშე სავარაუდოდ 2 ოქტომბრის შემდეგ დადგება. ღარიბაშვილი ფიქრობს, რომ მხოლოდ არჩევნების შემდეგ გამოაცხადებს ლოკდაუნს იმისათვის, რომ ინფექციის მასშტაბი შემცირდეს. მაგრამ ჩვენ მომდევნო დღეების, კვირეების განმავლობაში სამწუხაროდ გავალთ ისეთ მასშტაბებზე, რომ მას ლოკდაუნის გამოცხადება მოუწევს უფრო მალე და ესეც დანაშაულია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების წინაშე, იმიტომ რომ რომარა ღარიბაშვილის მიერ ივნისის ბოლოდან მოყოლებული ბაქიბუქი რეგულაციების მოხსნა ან რეგულაციების აღსრულებაზე კონტროლის მოშლა ჩვენ ასეთი მაღალი სიკვდილიანობა არ გვექნებოდა. რას ემსახურებოდა ჯარიმების ჩამოწერა, მაგალითად, რა გზავნილი იყო ეს საზოგადოებისთვის? ხელისუფლების კისერზეა ეს გაზრდილი მაჩვენებელი, როგორც ახალი ინფიცირების მაჩვენებლების, ასევე გარდაცვლილთა ესეთი დრამატული ზრდა. მთავრობის ქმედითი ნაბიჯების გარდა მოსახლეობა აქტიურობას საპატრიარქოსგან აძლევს. საზოგადოებისა და სასულიერო პირების ნაწილი ერთხმად თანხმდება, რომ ვაქცინაციის ტემპს საპატრიარქოს მკაფიო პოზიციის დაფიქსირება გაზრდის. ეკლესიამ პირდაპირ დადგენილება უნდა მიიღოს, რომ ანახოს ანტივაქცერი სასულიერო პირების დაშისა. ანუ თუ ის არ ემიჯნება, გამოდის რომ იზიარებს მათ პოზიციას. ნამდვილად მოს სიტუაციას კიდევ უფრო ამძაფრებს იმ რელიგიური ავტორიტეტების გამონათქვამები და ანტივაქსერული მოწოდებები. სოფლიო პატრიარქი, რომის პაპი, დალაი ლამა საჯარო დაიცნენ. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე სუსტი სახელმწიფო ბრიობის სკოლა და დაბალი რელიგიური კულტურის სკოლა საზოგადოება. ინსტიტუცია, რომელიც რამდენიმე წლის წინ განცხადებებს ხელოვნური განაყოფიერებისა და სუროგაციის გზით დაბადებული ბავშვების შესახებ აკეთებდა, დღეს დუმილს იმით ხსნის, რომ სამედიცინო სფეროში კომპეტენცია აკლია. საპატრიარქოში ამბობენ, რომ ადამიანების პირად გადაწყვეტილებაში ვერ ჩაერევიან. საკითხი სხვანაირად უნდა დაისოს, რამდენად ვართ ჩვენ კომპეტენტური ამ საკითხში და რამდენად უნდა ჩავერიოთ პირად გადაწყვეტილებაში. ვიღაც ეს ხო სამედიცინო სფერო არის. ჩვენი მთავარი გზავნილი ის არის, რომ ინფორმაცია ხელმისაწვდომი არის ყველასთვის და მათ უნდა იყო გადაწყვეტილება, ძალიან პირადული გადაწყვეტილება.
ვიდრე მთავრობა და საპატრიარქო დუმს აგრესიული დელტა შტამი ყველა ასაკობრივ ჯგუფს უტევს. გადავსებული კლინიკების გამო საველე ჰოსპიტლებში პაციენტთა რაოდენობა დღითი დღე იზრდება. დიღმის საველე ჰოსპიტალში დღეს დამატებით კიდევ 12 ადამიანი მოათავსეს. ოფიციალური მონაცემებით ქვეყნის მასშტაბით 1510 მძიმე პაციენტია, მათგან 329 ხელოვნური სუნთქვის აპარატია. დღეს მთავრობა კრიტიკის ობიექტი გახდა სახალხო დამცველის მხრიდანაც. ნელომჯარიამ სოციალურ ქსელში საკმაოდ ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა და ისაუბრა იმ მიზეზებზე, რამაც ქვეყანა ასეთ მძიმე და სავალალო შედეგებამდე მიიყვანა. არ არის სიმართლე, რომ ხელისუფლებას არ ჰქონია COVID მართვის პოლიტიკა. მას ჰქონდა პოლიტიკა და ეს პოლიტიკა გულისხმობდა საზოგადოების ჯანმრთელობის და მრავალი ადამიანის სიცოცხლის რისკის ხარჯზე ეკონომიკური ზრდის მიღწევას. კანონდარმუღები მოქალაქეების წინას არჩევნოდ გულის მოგებას, პირბადეების ტარების ვალდებულების გაუქმებისა და ჯარიმების ჩამოწერის გზით. აცრების პოპულარიზაციის აქტიური კამპანიის წარმოებაზე უარის თქმას ანტივაქსერების მრავალრიცხოვანი ჯგუფის მხარდაჭერის დაკარგვის შიშით. ოპოზიციის პოლიტიკა იყო ეთქვა ყველაფერი საწინააღმდეგო, რასაც ხელისუფლება გააკეთებდა, ხოლო წესით დამოუკიდებელი ინსტიტუტი, რომელსაც საზოგადოებრივი ჯანდაცვა აბარია, მოექცა პოლიტიკური ზეგავლენის ქვეშ და ვერც წინააღმდეგობის გაწევის თავი აღმოაჩნდა. ასე იქნება ყველა სფეროში, სანამ უცოდინარი პოლიტიკოსები პირადი ინტერესებიდან გამომდინარე იმოქმედებენ და სანამ დამოუკიდებელი ინსტიტუტები იქნებიან მათთან თვალებში შემციცინე პოზაში. ამიტომ ვართ დღეს ყველაზე მგლოვიარე და დაზარალებული ქვეყანა. 74 ადამიანი დავკარგეთ მხოლოდ ერთ დღეში. დღეს ოფიციალურ პირებს შექმნილი ვითარების შესახებ არც ერთი განცხადება არ გაუცელებიათ. ჩვენ ვეცადეთ დავკავშირებოდით ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუმცა მათ ფორმულას სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს.